ჩერ ისე უცნობია მიიღებს თუ არა საკონსტიტუციო სასამართლო წარმოებაში პრეზიდენტისა და ოპოზიციონერი დეპუტატების არჩევნებს არჩევნების საბოლოო შედეგების გაბათილების მიზნით. მოსამართლეების შეკრებილები არიან და სავარაუდოდ მსჯელობა მიმდინარეობს. ეს არჩევნები საკონსტიტუციოში რამდენიმე დღეა შეტანილია. პრეზიდენტი ფარულობისა და საყოველთაობის პრინციპის დარღვევას დაობს. მისი არჩევნები უკვე დარეგისტრირებულია სასამართლოში. ჯერ არ დაურეგისტრირებიათ ოპოზიციონერი დეპუტატების არჩევნები, რომელიც იმავე პრინციპების დარღვევას დაობს. სავარაუდოდ ეს ორივე არჩევნი გაერთიანდება და საკონსტიტუციო მათ ერთად განიხილავს. როდის შეიძლება დაიწყოს ეს განხილვა? თამარ თედიაშვილი გვეტყვის, ის მუშაობს ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოსთან. დიახ, სოფო, ერთ შეესწორებას შევიტან, ორივე სარჩელი უკვე რეგისტრირებულია და ეს საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებმა ჩვენ დაგვიდასტურეს. პრეზიდენტის სარჩელი რამდენიმე დღის წინ შევიდა და გუშინ წინ დარეგისტრირდა, ხოლო უკვე გუშინ დარეგისტრირდა პარლამენტის ოპოზიციონერი დეპუტატების სარჩელი. ორივე სარჩელი რეგისტრირებულია, ეს დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვა. ჩვენ დილიდან უმუშაობთ საკონსტიტუციო სასამართლოსთან, მოსამართლეების დიდი ნაწილის არ გამოჩენილა მედიასთან, მხოლოდ მანენა კობახიძემ გააკეთა კომენტარი, თუმცა დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვა, რომ მათი უმრავლესობა ამ წუთებში საკონსტიტუციო სასამართლოს შენობაში იმყოფება. მერაბ ტურავამ გააკეთა წერილობითი განმარტება მედიასთან, მისი განცხადებით გუშინ იყო საორგანიზაციო შეხვედრა და წარმოებაში მიღებასთან დაკავშირებით რამდენიმე დღეში იქნება კენჭისყრა, მას შემდეგ რაც მომხსენებელი მოსამართლე ვასილ როინიშვილი პროექტს წარადგენს. რაც შეეხება მანენა კობახიძის განცხადებას, სწორედ მან დაგვიდასტურა ორივე სარჩელის რეგისტრაცია. ჩვენ ასევე დავუსვით შეკითხვა და ჩაეტევიან თუ არა ვადებში, იქნება თუ არა დაჩქარებული, ის მან გვიპასუხა, რომ ამ ვადებში ჩაეტევიან, ისინი მუშაობენ ამ საკითხზე. რაც შეეხება პარლამენტის ლეგიტიმურობის საკითხს, ამასთან დაკავშირებით მანენა კობახიძემ კომენტარი არ გააკეთა და თქვა, რომ მისი პირადი პოზიციის დაფიქსირება სწორი არ იქნება, სწორედ ამიტომ არ აკეთებს კომენტარს ამ საკითხთან დაკავშირებით. სასამართლოში ორივე სარჩელი არის უკვე რეგისტრირებული ამ ეტაპისთვის. გუშინ დღის ბოლოსკენ მოხდა დეპუტატების სარჩელის რეგისტრირებაც. სასამართლო შემადგენლობა მუშაობს. რაც შეეხება უშუალოდ წარმოებაში მიღების საკითხს, ეს საკითხი ჯერ არ არის გადაწყვეტილი. შესაბამისად ზუსტად თარიღს, რა თქმა უნდა, სასამართლო წინასწარ ვერ ასახელებს. გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ არის დასამუშავებელი მთელი რიგი დოკუმენტები, მოგხსენებაც თავად სარჩელები და მომხსენებელი მოსამართლე, როგორც ეს გათვალისწინებულია კანონით, წარმოადგენს პროექტს და შემდგომ ხდება, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილების მიღება. ჯერჯერობით წარმოებაში მიღების საკითხზეა საუბარი. იმ შემთხვევაში, თუ კი წარმოებაში არ იქნება მიღებული ჯერჯერობით სარჩელი, მაგრამ თუნდაც დარეგისტრირებულია, არის თუ არა ლეგიტიმური პარლამენტის შექმნა? ნახეთ, ჩემი ნებისმიერი პასუხი ამ კითხვაზე, ეს იქნება წინასწარ პოზიციის დაფიქსირება მოსამართლის მხრიდან, რაც არის დაუშვებელი, ამიტომ კონსტიტუციის განმარტებას და ნებისმიერ განმარტებას, სამართლებრივ განმარტებას სასამართლო ახდენს თავის გადაწყვეტილებებში. ამიტომ ესე წიმსწრებად ჩემი პოზიცია პოზიციის გაჟღერება იქნება. პრეზიდენტისა და ოპოზიციონერი დეპუტატების სარჩელები გაერთიანდება და სწორედ გაერთიანებულ სარჩელებზე იმსჯელებს საკონსტიტუციო სასამართლო. როგორც ვიცით, პრეზიდენტი ითხოვს არჩევნების შედეგების გაბათილებას. იქიდან გამომდინარე, რომ მის სარჩელში ნათქვამია, რომ დარღვეულია ფარულობის და საყოველთაობის პრინციპი. როგორც ჩვენთვის ცნობილია, ერთთვიანი ვადა აქვს საკონსტიტუციო სასამართლოს ამ საკითხზე მსჯელობისთვის და როგორც მოისმინეთ, რამდენიმე დღეში ჩატარდება კენჭისყრა ამ სარჩელების წარმოებაში მიღებასთან დაკავშირებით.